ასე იგი შეიძლება გამოხატონ გარკვეული შეშფოთება. რაც არ უნდა დიდი სურვილი გქონდეთ და მე მჯერა რომ მეგობარ სახელმწიფოებს აქვს ჩვენი მხარდაჭერის და დახმარების სურვილი, თუმცა ისიც ფაქტია რომ დახმარება უპირობო არ არსებობს. რა თქმა უნდა. ხო? რა თქმა უნდა და მე ახლა იმას ვამბობ, რომ ესეც აბსოლუტურად არ იქნება გაზიარებული და მოვლენები განვითარდა ზუსტად ისე როგორც გაწერილი იყო. ხვალ იქნებიან თუ არ ვწდები ამ საგანში ეს სამხედრო ექსპერტები, ბატონი აგია ბარბაკაძე, ბატონი თავდგირიძე და ხვალ არის ტამიშის დესანტის ეს გადმოსხმის დღე, რუსებმა გადმოსხეს იქ ტამიშის დესანტი და ამას ძალიან დიდი ტრაგედია მოყვა, დიდი მსხვერპლი და ასე შემდეგ და ამას ხვალ გაიხსენებენ და ისე იქნება ლაპარაკი ასევე რა მდგომარეობა ახლა შეიარაღებულ ძალებში. ახლა ჩვენ გავიცნოთ ასე ვთქვათ, აი ამ კონცეფციას, რეგიონალური თანამშრომლობის ახალი ფორმატი, სამხრეთ კავკასია ერთიანი გეოპოლიტიკური ერთეული. ეს თქვენ ამ შესახებ ვისაუბრეთ და კიდან დავიწყოთ. ესე იგი, აღნიშნულდა სხვა გარემოებებიდან გამომდინარე, ქართულმა სახელმწიფომ გლობალიზაციის საერთო ტენდენციებისა და ინტერესების გათვალისწინებით უნდა იპოვოს საკუთარი მრავალსაუკუნოვანი ისტორიისა და დღევანდელობის შესაფერისი ადგილი, ფუნქცია. და შედგეს როგორც თვითყოფადი სახელმწიფო. ამ მიზნით გადაუდებელ ამოცანად მიგვაჩნია ისეთი გლობალური პროექტის კავკასიის რეგიონში თანამშრომლობის ახალი სამშვიდობო პლატფორმის შექმნა, კონცეფციის შექმნა, რომელიც რეგიონის სამომავლო განვითარებასთან დაკავშირებული ერთიანი მიდგომით საშუალებას მოგცემს შევაჩეროთ რუსეთის გარკვეული პოლიტიკური ელიტის და არა ერის დღევანდელი დაკვეთა და საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმული ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საკუთარი იურისდიქციის აღდგენის, ოსებისა და აფხაზების ქართულ სახელმწიფო სივრცეში თანაცხოვრების, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის და ასევე აფხაზეთის საქართველოს კი კავკასიის კონტექსტიდან ამოვარდნის არაეფექტური ნაბიჯებით გამოწვეული პროცესების დინამიკა, ეს რო შევაჩეროთ. ანუ თავარი პრობლემა არის რომ მას რო ესე იგი ამ დაღმართზე რაღაცნაირი მუხრუჭები შევქნათ, ასე ვთქვათ, რომ შეჩერდეს ეს თავისუფლებით ახლა თავისუფალი ვარდნის სიტუაციაში რა. კი ბატონო. რაღაცა ესე იგი რაღაც შეიძლება დიახ, აუცილებლად. საქართველოს დააყენა საკითხი დსთ-დან გამოსვლას. დსთ სხვა თემაა და მოუბრუნდებით ამას თუ ჩათვლით მიზანშეწონილად, მაგრამ დსთ-ს აუცილებლად. მაგრამ მე რა კონტექსტში ვამბობ. გამოვედით თუ არა დსთ, გაკეთდა თუ არა დეკლარირება და განცხადება, რომ საქართველოს გამოდის დსთ-დან. საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა, ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურმა სპექტრმა, თანაბრად ორთავე ნაწილმა სახელისუფლებო და ოპოზიციური. მათ შორის საპარლამენტო ოპოზიცია და არასაპარლამენტო და კიდე თუ ვინმე ძალები არის, არ ვიცი, ჩამონათვალი. მიიღეს თანაბრად, რომ ეს არის ქართული სახელმწიფოს გამარჯვება. და ჩვენ ამ ნაბიჯით დავსაჯეთ რუსეთს. ხო, მე მაშინაც ვამბობდი და დღესაც იგივეს ვიმეორებ, რომ არანაირი ინტერესი დსთ-ს დაცვის როგორ შეიძლება ქართულსაც კონდეს, მაგრამ დსთ-ს გამოყენების სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, ეს რესურსი საქართველოს გააჩნდა და ყველაზე უკეთესი პირობები და ფონი რუსეთის წინააღმდეგ არაერთიერთზე რუსეთთან დარჩენის, როგორც დღეს არის, არამედ რუსეთის წინააღმდეგ ამის საშუალებას იძლეოდა დსთ-ს ფორმატი. მაგრამ საზოგადოებამ ვერ გაიგო იცით რა, აი დსთ რა ორგანიზაცია, ვინ შექმნა, საიდან მოდის, რუსულ-ამერიკული პროექტია დსთ. და დსთ არის როგორც სივრცე და დსთ არის როგორც ორგანიზაცია, საერთაშორისო რეგიონალური ორგანიზაცია. რუსეთის მიზანი არ არის, არც ყოფილა დსთ-ს როგორც ორგანიზაციის შექმნა, შენარჩუნება. რუსეთის მიზანი იყო ამ ორგანიზაციის, ამ საერთაშორისო რეგიონალური ორგანიზაციის, რომელსაც აქვს გაეროში მეთვალყური სტატუსი. ამ ორგანიზაციის გამოყენება ისევ თავისი მიზნებიდან გამომდინარე. და ეს მიზანი რა იყო? პოსტსაბჭოთა სივრცეში შენარჩუნება გავლენის. გააკეთა. უფრო ადრე ვინემ საქართველოს გამოვიდა დსთ-დან. შექმნა სამხედრო პოლიტიკური ბლოკი, ეგრეთ წოდებული ოდკბ და დღეს რა სახელმწიფოებს ეს ბლოკი ვხედავთ და შექმნა ევრაზესი. ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაცია და როგორ მიაბა შანხაის ხუთეულს ვხედავთ და
შანხაის ხუთეული რას ნიშნავს სოფლიოსთვის, ესეც ჩვენთვის გასაგები უნდა იყოს. საქართველოს არათუ დასაჯა რუსეთი, საკუთარი თავი დაისაჯა. შეიარაღებული დსთ-ს ეგიდით და გაეროს მანდატით. დსთ-ს მანდატით გაეროსთან შეთანხმებით. ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ძალები. ფაქტობრივად იყო რუსეთის სამშვიდობო ძალა. არა იმიტომ რომ რუსეთს ჰქონდა მხოლოდ სურვილი რომ სხვა ძალა არ ჩანაცვლებულიყო. და ჩვენ ესეთი ყალბი განცხადებებით შემოვიფარგლებოდით რომ რომელიღაც სახელმწიფოს აქვს სურვილი და დღეს მოხდება ჩანაცვლება ან აღრევა, შერევა, მათი მონაწილეობა და იყო იმედები რომ აი უკრაინა მეგობარი სახელმწიფოა, ბუნებრივია, მაგრამ უკრაინა როგორ აყენებდა იცით საკითხს? ეს დღეს არა, წინა ხელისუფლების დროს. ის მზად არის მონაწილეობა მიიღო სამშვიდობო ოპერაციებში, მაგრამ სტატუსი სახელმწიფოს ვინ უნდა განსაზღვროს? გაერო. და ფული ამ სამხედრო კონტინგენტს შეერაღებულ ძალებს რა ნაწილიც იქნება? ვინ უნდა გადაუხადოს? გაერო, რა თქმა უნდა. საქართველოს უნდა ეღო ეს თავის თავს. მართლა? რა თქმა უნდა, საქართველოს უნდა ეღო. თუ თქვათ სტატუს და ფინანსურ უზრუნველყოფას დსთ-ს სამშვიდობო კონტინგენტს ვინ აფინანსებს? და რაღაც მე არ ვიცი ხა ზუსტი ციფრი, მაგრამ წელიწადში დაახლოებით 300 მილიონამდე უჯდებოდა რუსეთს. რატო? იმიტომ რომ კეთილინება ქონდა არ დაწყებულიყო საომარი მოქმედება? არა, იმიტომ რომ მას უზარმაზარი ინტერესი ქონდა რეგიონში და რჩება ეს ინტერესი. ასადაც არ წასულა ეს ინტერესი. და ის უახლოვდება ამ ინტერესის რეალიზაციას. კარგით, როგორ განვითარდა მოვლენები? რუსეთის გავლენით საქართველოში შეაჩერა ფუნქციონირება ეუთოს მისიამ. შეაჩერა ფუნქციონირება გაეროს მისიამ. დღეს ერთადერთი ორგანიზაცია ეს არის ევროკავშირი და სამწუხაროდ ღმერთმა ქნას რომ მისცენ ნებართვა და უფლება ჩავიდეს კონფლიქტურ რეგიონში და გარკვეული დამკვირვებლის ფუნქცია მაინც შეასრულოს. მაგრამ ალბათ უკეთესი იქნებოდა რაღაც პოლიციური ფუნქციები აიღოს, ნახოთ ეს პროცესია რას მოიტანს. თან ფიქრობთ რომ მე რუსეთი დაუშვებს ევროკავშირმა პოლიციური ფუნქციები და განახორციელოს ცხინვალის რეგიონში. აი ცხინვალის რეგიონი რა არის იცით? აი რა დაიწყო, რა ჩვენა რუსეთმა და მე პასუხი იქნება თქვენს კითხვას. ეს არ იყო ბრძოლა საქართველოში და არ იყო ბრძოლა მხოლოდ საქართველოსთვის. საქართველო იქცა პოლიგონად ამ ინტერესების დაჯახების და ამ რეგიონში დაიწყო ახალი მსოფლიო არქიტექტურის რაღაც მონახაზის კონტურების გავლება. ეს არის ამერიკული და რუსული ინტერესები. როცა რუსეთს დაჭირდა მე არ ვამართლებ კი არა, აი რუსი პოლიტიკოსის პოზიციიდან გამომდინარე იყო წამგებიანი ნაბიჯი რუსეთისთვის აღიარება აფხაზეთის და ჩრდილოეთ ქართლის. წამგებიანი იყო. ეხლა ვთქვათ, რომ ეს იყო ემოციური ნაბიჯი თუ არა ემოციური ნაბიჯი, მე არ ვიცი. მაგრამ რუსეთმა იცით რა დაანახა? საქართველოს კი არა, აზერბაიჯანს, სასუნთქეთს და მსოფლიოს, უკრაინას, ყველას მსოფლიოს, რომ ის მზადარი თუ მის სასიცოცხლო ინტერესებს შეეხები საომარი მოქმედებისთვის. პირველი შემთხვევა იყო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ, როცა რუსმა გადაკვეთა თავისი საზღვარი და დაიწყო საომარი მოქმედება. ვინმე წარმოიდგენდა მას, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის რამოდენიმე წლის წინ ომი საომარი მოქმედება იქნება პირდაპირ. ხო. ჩვენ ხო ვიცით, რომ აი რეალობა ეს არ ვიცი, წარე რეალობა თუ როგორი რეალობა, წარეს ვერაფერს ვერ ხედავ, რომ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა იყო რაღაცა განსაკუთრებული. ჩვენს ურთიერთობებში საქართველო იყო დამარცხებული მნიშვნელოვანი წილად საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ ეს სხვა თემაა. განსაკუთრებული ხალხის მოსახლეობის დონეზე იყო ისეთი, აი განსაკუთრებული ურთიერთობა, რომელიც რუსს არ ქონდა, თქვენ წარმოიდგინეთ, ნუ გაგიკვირდებათ, უკრაინელებთანაც კი, ბელორუსეთთანაც კი. ხო,